პოლიციამ ბოლო პერიოდში ჩატარებული ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 26 პირი დააკავა, ხოლო ოთხ პირს ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. აქედან სამი კანონიერი ქურდია. დადგინდა, რომ ბრალდებულები პირადი სარგებლის მიღების მიზნით საზღვარგარეთ მყოფ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ და ეგრეთ წოდებული ქურდული ტრადიციების შესაბამისად იღებდნენ გადაწყვეტილებებს. ასევე აკისრებდნენ თავიანთ სასარგებლოდ სხვადასხვა ფულადი თანხების გადახდას. პოლიციამ მოსამართლის განჩინების საფუძველზე ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩრეკის შედეგად ნივთმტკიცებად ამოიღო სხვადასხვა სახის საკომუნიკაციო საშუალებები, კომპიუტერული ტექნიკა და მობილური ტელეფონები, რისი საშუალებითაც ეს ადამიანები უკავშირდებოდნენ საზღვარგარეთ მყოფ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებს. ჩხრეკის შედეგად ასევე ამოღებულია სხვადასხვა სახის ცეცხლსასროლი იარაღები, საბრძოლო მასალა და ნარკოტიკული საშუალება მარიხუანა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომავალშიც განაგრძობს უკომპრომისო ბრძოლას ქურდული სამყაროს წევრების წინააღმდეგ. რომ კოზია ჩართული მოკრებილი ვართ ყველა აგერ ბიჭები, ყველას ისმის ტელეფონი. 530 კაცი. კი, ჩემ ძახირზე ვინც არ მოდის, რემიე. რემიე და ლევანი. რემიე და ლევანი. იმას დაურეკებ და მეთქვი შენი ყურთობა არ შეიძლება იგნორი გამიგეთე არ შენი დედამიწა ახლა შენი აქტივი მეცინე всё 17 წრაზე რაც ნაჩეხი და რაც ავტომატის რაჟოკები მაქვს განათლელი, მაგრამ გვინდა ქალაქში რო იყოს ყველაფერი ქურდული. რაზე ჩემერიე მე? ხუჩა ომში მოგებული არც ერთი მხარე არ არსებობს. კალიასკაში როა ეს ხო ნე მამუკა ვერ გევიგე მაგი ვინაა ქურდი არა რა არის, მაგრამ დალაპარაკება შევუთვალე, დაიმალა როგორც რაც აკეთებს ჯეირანი. პირველი ეს ჯეირანაც არა ქურდი. მაგ ერთჯერ ვცემ. ცოტაც იქ იყო. ჩახარა თავი ძმაო და საათ ნახევარი იდგა და პატარა ბაღანასავით ყურის გვიჟინაძე ჩამევიდა, მეორე და შენი ნახვა მინდა. ნუ რა თქმა უნდა გაათამაშა. მაგის მერე კიდე ლაპარაკი რო ასულიყო და ბოდიში რომ მაპატიო. არ პატიობ ქურდი არა ხარ შენი და მაგის იქ ბესო რამაზია, მარხაზია, ეს ცემეს და უთხრენ ქურდი არა ხარ. იმის მერე თუ სადმე მოგროვებები გაკეთდა, მოუძახეთ, მოდი, თუ გინდა შენი ჩესტის მოკითხვა, მოდი მოიკითხე და არსად თავისი ჩესტი არ მოუკითხია. ადგენ ჩოუსავთეთ წუთას, რისი უფლებაც არ ქონდა ამ ჯეირანას, მას შეიძლება მოიპრო გამნახოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს მე ქურდი არა ვარ და ცოტა რა თქმა უნდა ქურდია. მაგი არის პრახადიმი, მაგი არავინ არ არის. არ მივაქციოთ მაგის დანარეგს, მაგის რეშენიებს ყურადღება მაგას არის პრობლემა ძალიან დიდი. ჩვენ ქურდულად ჩვენი მხრიდან რაც არის გასაკეთებელი ქალაქში ვაკეთოთ ის, ჩემი თავი დაგჭირდებათ, მე აგერა ვარ კიდევ სვიანი. ჯეირანა ბელგიის ციხეში სკოლაში რო დადიოდა თუ უნივერსიტეტში და სწავლობდა იქ ქურდულს ვერ ისწავლიდა ამის გარიგე. რა ვიცი, ცოლის მოძღენას ხარ ასწავლობდა ხარას. დაიყოფა ქცევისთვის 5 წელი მოაგნენ და გამოუშვენ აქ მაგ. არჩინებული მოსწავლე ყოფილი. ჩემი პრაგონია მაგ ქალაქში. ვინც ჯეირანას სიტყვით რამე მოქმედებას გააკეთებს, ყველას დედის ჩემი სახე განახვა კი ბატონო მაგინის გეუბნები გეიგეთ ყველა გამომითრიეთ სახლიდან და მაგი გავდოთ პაკაზადელად სიკვდილზე. ჩემი რიშენი ადამიანს იგი რო არის მაგ უფლო აქვს წაგებული იმას მაგის ამიკიოს, ამიკოს ხო? მელქაძეზეა. უფლო ჩინიკებს რა ესაქმებათ ქუჩა თუ არა აქვს უფლო წაგებული ვინმე რამეს აბრალებს ჩემ ლაპარაკს ხო გეიგებს გამოჩნდეს აბა თუ აქვს. ჯერ როგორ ხარ? არ მილაპარაკა, აი თუ რამეა. დამირეკენო ჩემი კოლეგებმაო, სიმონ ჩ**ები არიენო, გადეეციო, ასეო, სერგი ას უთხრა, კაროჩეო, ქურდებში და ქურდულშიო ცხვირიო არ ჩაბეროთ, იმიტომ რომ დედას მო და ასე უთხარითო, თქვენო ვისთანაც გაქვთ სვიაზიო, დანარჩენი დოურეკეთ იმო და დანარჩენს ეგენი გეტყვიენო, ეცვა თუ ყნე. დაამატე კიდე მაგ ჩასასვლელი ვინც არის ჩავიდეს და ვინც აღარ დაში თქვენი ენცუა თუ ქურდი ესე არ დარეკავს ქურდული არ არის ეს არასრული არის. ჯეირანაძე რა ხარ, ვინც ამბობ, არ ამბობ იმის. მე. ვეირანა ვინც აგინებ არავინ. მე ხო ჩემი დედაც იმ ჯერ ვიყავით ეხა კაროჩე კანკალობდა ჯერ ენასაც ვიღაცები ჭორიკნობენ მე ვხარ დედას ში დავჭრით მაგენის დედას შიტყვა რაცა კანაბურად მეთქი არაფერში მსხვილი არ ჩარდოთ. გადაეცი ყველას. ყველას გადაეცი და დედას მე ვუთხარი. აუ რა არ ვი ბრატ მაგარი კაროჩე ჩიკაგო გაიჩითა რა განგსტერობა მიდის ბრატ აქანე პარიატკა და რამე იმნაირი არაფერი არაა ბრატ. ეირანა გამოაცხადაო მაგი არაფერს არ ნიშნავს. ეირანას გამზდელი ამას ვამბობ მე ხმა რა გოგონება ბიჭო მე სად მივიდე? მე ვიცი შენ იქ კაროჩე ვარ და რეკავ რა იქ და აგროვებ ამ ხალხს იმის გულისთვის რომ მოგვასმენიო დანებს როგორ ლანძღავ და მე კუჭის ბიჭი ვარ პატიოსანი კაცი ვარ არ მიცემ ჩემ თავს იმის უფლებას რომ მე მაგი ვისმინო თქო ბიჭო. აა ეგ არის სუფთა განაბური. იცი ჩვენი ძმა დარეკავს იქიდან. მე დაველაპარაკო, ისე დაუძახოთ ერთსაც მეორესაც და იმიტომ როგორ საჭირო იქნება ისე გავაკეთოთ. აქ ეს ამ საქმეზე დაინტერესებულია. იქ მარტო არ იქნება ისიც ხო ხვდები ენცოსთანაა იქ ჩვენ ძმაკაცთან და ერთად არეკავენ. ენცო დაესწრება. ჯერ ერთი მხარე ვნახოთ, დავიბაროთ, გავიგოთ ერთი მხარესგან რა ხდება, მერე მეორე მხარესგანც დავიბაროთ რა ხდება. პადრობნად მივყვეთ ყველაფერს. თუ ჩვენ ვერ გადავწყვიტავთ, მერე დავჯდები და წავალ თურქეთში ბრატ და მაშინ ისინი გადაწყვიტავენ ძმაო. ხუთ კაცმა დანიშვა და მომტარიყავი შუნოდა და შენ ახოცავდნენ ამ 70000 ლარს. გაუღალე მოკვდი შენი დედა გავაფურთხე კიდევ სახეზე და კარგად ვარ ვაფშე. ჯერ ჩემი თემა ვილაპარაკოთ რა, როგორც ქურთულად და 72 გადევ 74-მდე ავიდა, 78-მდე ავიდა. 6000 ზაშხოდი ვუთხარი. ერთაბერთ თვალში გამარხარ დედის ისულაბო იმასთან რა კი ჭუტასთან კაროჩე განაბია რა, ხონელი. არა იმასთან აუხსნიან და არასწორად. იაკიჩი არ ვიცნობ, მათი გვარამიას არ ვიცნობ, გუია ოდიშარიას არ ვიცნობ, ზარელუას არ ვიცნობ, თენაკელებს ბონჯოს არ ვიცნობ, როკოს არ ვიცნობ. ზოგიერთი ბიჭო ქურდები ეშინიან და რა ილაპარაკონ ის არ იციან. მე ძმაო, ენა მოქმედარი მქონდა, მე კიდე მივალ. აი მათ კიდე ვნახოთ აუ, ეს ანუ ავედი ხუთი შვილი ქურდი ვიდა. ერთამი ბაზრმა მეო სხვანაირად ვიციო ძმაო. შენო ხვაო ჯგუფის დროს მოხვდაო რომ ხარი ქურდებო ჭუტას მე ვუთხარი მე სულ გარე თქვენთან ქურდებთან. თქვენთან არ განვიხილავ მე იმასთან სამოქმედო მაკლები ძმაო. შრამი დამადომეთ, ეკა დამადომეთ მე ვუთხარი მაგას. მე მაგას მეტკა უნდა დავადონო. ჩემი დედა დაკარგულია არ მოდია. მაგარი მეუბნება ბიჭო. შენმა მე თვალშიო ხედავდი მეგონაო ბიჭო და გამოჩნდა. ხო ძმა. კაროჩე როგორი სიტუაციაა? ბილი კაროჩე აცილებს სოლს სახლში. დაითი კიდევ იცი, პადიეს დღეს გავიგებ ყველაფერს. ხო და იქ ეზოში მაგის აყვანა შეიძლება რო ჩამოდის მაშინ და წამოყვანა. მე დაიტრიე, თო. პროსტო მე მაგი რო არ დამემორჩილება, მე მაგასთან სამოქმედო მექნება და პროსტო მე ამის თემაში საქმის კურსში გაყენებ ჯიმა გამიგე? მე მაშინ უნდა ვიმოქმედო. მაიცა რა ბიჭო. მან დამორჩილება უნდა ბიჭო, მაგ ეგრე უნდა მოკიდო ხელი და ჩატენო მანქანაში. ყოჩო და იმის დაპყრობზე ჩვენ ვერ მივიდით რა. კაი გეძმა. გეუბნები აგერ ბრატ, ლაპარაკობ, გემი მე გასულ აგერ ხალხი არიან ძმა. კაროჩე უშუალოდ არიან ამ თემაში გაიგე? კი ბატონო. მე ვის უშუალოდ არიან ამ თემაში. აგერ ჩემი ძმა უთხარი ბრატ, მე ვთქო ბრატ, დაინტერესებულები კი არ არიან უთხარი, უშუალოდ შეგებაში არიან ჩემი ძმა. მაგას უჩვენია ხო გაიგე? გერა ყავად და წყლის ჩაყოფა პაპა. გაიგე? ორა. მაგას დედის მე მაგას ჩემი მაგას კაროჩე ჩვენ სულ მინდა მაგას მოვატაინეთ მათ ფულს. გაიგე? არგე ეს ეს არ ნიშნავენ ხო?